ვიდეო ბლოგს და ამ ვიდეოს ნახავს დედაჩემი და მინდა ვიღაცა გადავცე სიტყვა. დედა ძალიან მიყვარხარ, ძალიან მენატრები, ძალიან უსაყვარლესი დედა ხარ და ტასოც მენატრება, მარის მენატრება, დიტოც მენატრება. აი ამის თქმა მთელი დედაჩემისთვის და ხვიჩაც ხო და სალომეც და ახლა ვთქვა უნდა ჩემ მე ძალიან მენატრება დიტო ტასო და მარი ისინი ძალიან მიყვარს და ვიდა სუბედნიერად ისხოვრო და გთხოვთ გაიხსნეს ეს ვიდეო გაიხსნეს და ნახეთ ხვიჩა მე შენ ხორციში თამადა ვიქნები აბა ნახვალის ჩემო აბა გადმოყარა მთელი მაგინა ნუ ეხა ვის ყურება თქვენ სასიშია მართლა ესე ბალბალე ბალბალე მოდი მოდი ბალბალე ჩემს ვარ მოდი აი მზია მამი და გვიყურებს იქიდან ახლა და უთხალი მზია მამი და მენატები ხო ხო აბა ნახვალდის მე ძალიან მიყვარხარ და თქვენ გორწილში თამადა ვიქნები უსასრულოდ და ყანწებს დავულებ სულ და ხოინოს გასვავები მოთ მე ხომ რა ხომ ვიდეო ეზე რაღაცა ყوارა ხო ამას გქონება და რაღაცა იმიტომ არ დავუგე თბილისში შემოსლამ და ერთი მედია თბილისში ამოვაქინან მე ხო ბარბარე ხარ გეთაცო ო გამანე მე თავი გამანე მე ვაი ვაი გაძან გაძან და დედი საბჭომა ისტ ხო შედაქტო ნუ ტყანთა იმას ის ნუ ტყანთა მე დავი ნუ ჩამიშალეთ ვიდეო დავანე მე დავი დავანე მე ხო დავი აი ბაი ისები გაგლე ხო თამაში ხელი გადი შენ ჩემი გოგო წამჩო წევიდეთ მანანო ხო ამე საათაცაა ყვი მიცერა მამიჯერე და დავდოთ ეს ვიდეო და ძაკაი დღეს სიანი ჩამოდი ჩამოსა ბარბარე არ წამოხვიდე ფეიეცი აი გეყვა ბარბარე და ეხლა ნახვამდის ეს ვიდეო და ამ ვიდეოს დავდა დედაჩემისთვის. და ლექს მიუძღვი დედას. დედიკო საყვარელო, დედიკო მენატრები ძალიან მაგარ რავქნარ. მაგ რავქნარ ვიცი. მართალია ჩამოხვალ, კარგი არო ჩამოხვალ. მენატრები დედიკო, ჩემო საყვარელო დედიკო. ეს ბებო უფიქრეს ლექს. ახლა მეც გეტყვი ერთ ლექს. მე შენ ძალიან მიყვარხა. მუდამ ალერსი და მასებდი ახლა ისეთ მიყვარები როგორც თბილისის კარებში. მაგ ეს ლექსაძე. ხო ნახვამდის. გამოდი, მოდი.